სახალხო მილოცვისას 2010 წელი რეგიონისთვის წარმატებულ წლად შეაფასა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ლევან ვაშალომიძემ აღნიშნა, რომ რეგიონში დაწყებული განვითარებისა და მშენებლობის ტემპი კვლავაც გაგრძელდება. ახალი ინვესტიციები და დასაქმება კი კვლავაც ადგილობრივი ხელისუფლებისთვის პრიორიტეტული იქნება. მოგესალმებით ყველას. სრულიად საქართველოს ულოცავ 2011 წელს. გისურვებთ ყოველივე კარს, ჩვენი ქვეყნის გამთლიანებას და კიდევ უფრო გაძლიერებას. 2010 წელი საკმაოდ წარმატებული წელი იყო ჩვენი ქვეყნისა და რეგიონისთვის. მე გისურვებთ, რომ 2011 უფრო უკეთესი, მეტი სიკეთისა და სიძლიერის მომდანი ყოფილიყოს. ამისათვის ჩვენ ხელისუფლება ყველაფერს გავაკეთებთ. ჩვენ ყოველთვის ვიქნებით თქვენს გვერდით. თქვენ იცით, რომ აჭარაში შეუდარებელი სამუშაო რიტმია. ხედავთ, რომ წლის არც ერთ დროს ეს რიტმი არ ნელდება. ყველა ხედავს რეგიონში უამრავ ახალ წარმოწყებას. ახალ მშენებლობას, ახალ ინვესტიციებს, განვითარების ეს დინამიკა არის სწორედ ჩვენი ნათელი მომავლის გარანტი. მე ვისურვებ, რომ 2011 წელს იმაზე მეტი ადამიანი დავასაქმოთ, ვიდრე გასულ წელს. უფრო მეტი ინვესტიცია მოვიზიდოთ, უფრო მეტი საწარმო გავხსნათ, მეტი გზა დავაკოთ, მეტი ტურისტი მოვიზიდოთ, უფრო მეტი მშენებლობა გავაჭაღოთ, ვიდრე იყო 2010 წელს. ჩვენ ამას შევძლებთ თქვენთან ერთად. თქვენი დახმარებით ჩვენ უნდა გქონდეს ერთმანეთის იმედი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს და გისურვებთ წარმატებას.